ნინო ბურჯანაძის პარტია განათლების სამინისტროს განცხადებას ეხმაურება. დემოკრატიული მოძრაობის სათათბიროს წევრი მამუკა აჩბა ამბობს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეგრეთ წოდებული სტატუს-ნეიტრალური პასპორტის აღება ნებაყოფლობითი უნდა იყოს. მიზეზად აჩბა აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას, ასახელებს, რომელიც მსგავსი პასპორტის შემთხვევაში ადგილობრივებს სამედიცინო დახმარების მიღებას უკრძალავს. შეგახსენებთ, რომ განათლების სამინისტროს განცხადების მიხედვით ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ პირებს, რომლებსაც სტატუს-ნეიტრალური პასპორტები აქვთ, სახელმწიფოს მიერ სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში სწავლა, ასევე სამედიცინო დახმარება სრულად დაუფინანსდებათ. დემოკრატიულ მოძრაობას მიაჩნია, რომ სტატუს-ნეიტრალური პასპორტის აღება უნდა იყოს ნებაყოფლობით და საქართველოს ხელისუფლება არ უნდა ვაჭრობდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები ადამიანების მდგომარეობით, რაც გამოიხატება პრინციპით: თუ ნეიტრალური პასპორტით არ გექნება, ვერ მიიღებ განათლების დაფინანსებას და სამედიცინო დახმარებას. თუ კი დღევანდელი ხელისუფლებას ნამდვილად სურს, რაშიც ჩვენ ეჭვგვეპარება, აფხაზი და ქართველი, ოსი და ქართველი ხალხის შერიგება, მაშინ მათი დახმარება უნდა ხდებოდეს ნებაყოფლობით და არა იძულებითი პასპორტიზაციის გზით.